საქართველოს საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობ ბრენდის მაღაზიაში ბენ სიმონიში მოვედით და აქ რა თქმა უნდა მე ასე ვიტყვი ხას გავუსმევ რომ თინეიჯერებისთვის უფრო საყვარელი ბრენდია. მოდი ახლა გავესაუბრები მარიამს რომელიც გვეტყვის თუ რა სიახლე აქვთ მაღაზიაში და რა სთავაზობთ მომხმარებელს. მივიღეთ ახალი კოლექცია ბენ სიმონში, გვაქვს უამრავი ფერები და ასევე მივიღეთ აქსესუარები, რაც ალბათ ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მომხმარებლებისთვის. ნამდვილი ფრანგული ბრენდი ბენ სიმონის კედები უკვე წლებია ადამიანის ერთგული მეგობარია. ფუფუნება შერწყმული სიმარტივე ეს ბრენდის მისიაა. ბენ სიმონს შეუძლია თავის უნისექს კოლექციებით ნებისმიერი სქესის და ასაკის მოდური მოთხოვნილება დააკმაყოფილოს. ბენ სიმონი არ მხოლოდ უფროსებზე ზრუნავს, აქ პატარებისთვის განკუთვნილი კედიც დაგხვდებათ და რა თქმა უნდა ესეც საზაფხულო კოლექციიდან ფერად-ფერადი კაშკაშა. აი ესეთი ორი წლის ასაკიდან უკვე შეგიძლიათ თამამად ჩააცვათ თქვენ შვილს ბენ სიმონის ესეთი მოდური ტენდენციური კედი. უკვე არის წარმოდგენილი საზაფხულო კოლექცია, მაგრამ ერთ კვირაში, როგორც გვითხრა მარიამმა, უფრო ფერადი და ფერადი კედები და რა თქმა უნდა, ბენ სიმონის აქსესუარები იქნება წარმოდგენილი. მე მაქსიმალურად ვეცდები ყველა ის კედი ჩავიცვა, რომელიც ახალი კოლექციით არის წარმოდგენილი ბენ სიმონში და ნახოთ. ბენ სიმონის ოფიციალური წარმომადგენლობის მაღაზიები ზანდუკელის 39-40 ნომერსა და აღმაშენებლის 86-90 ნომერში მდებარეობს. ბენ სიმონის კედი სხვა კედებისგან იმით განსხვავდება, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ის არის ძალიან მსუბუქი, დრეკადი და რაც მთავარია, კომფორტული. ბენ სიმონის მაღაზიაში, როგორც მამაკაცების, აგრეთვე ქალბატონებისთვის განკუთვნილი ტანის ამოსი დაგხვდებათ და გეტყვით, რომ მაისურებზე საზაფხულო, აი ესეთ არაჩვეულებრივ მაისურებზე დაგხვდებათ 40-50%-იანი ფასდაკლება. მოდის სამყაროში საკუთარი სახელი და სტილი დიდი ხნის წინ დაამკვიდრა. არ არსებობს მოდის მოყვარული ან უბრალოდ ადამიანი, რომელიც ყოველდღიურ ტენდენციურ ლუკთან ერთად ამ ბრენდის კომფორტულ ფეხსაცმელს არ ატარებს.